დევანდელი პორტრეტის გმირი ამერიკაში მცხოვრები ქართველი მუსიკოსია, რომლის ახალმა ნამუშევარმა 200,000 ნახვასაც კი გადააჭარბა. ის ახლა საქართველოშია. დევანდელი ჩვენი სტუმარია გიორგი დეკანოიძე, იგივე GIO MANI. როგორ ხარ? კარგად, თქვენ? კარგად. პირველ რიგში მინდა გკითხო, როგორ ახერხებ ხოლმე ჩამოსვლას, რა ინტერვალებით ხარ აქ საქართველოში? ამერიკაში ვცხოვრობ უკვე 14 წელი არის და ახლა მესამეჯერ ჩამოვედი და ხშირად ვერ ვახერხებ, მაგრამ აი როცა შემიძლია ჩამოდივარ ხოლმე. რომელ შტატში ხარ? კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში. კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში. ეკოცტაციოა და იქ როგორია მინდები? იქ რა ვიცი, ხელა სუზაფული არის. თა ამერიკაში ხარ? აი ყველაზე მეტად რა გენატრება? ყველაზე მეტად ოჯახი მენატრება ყველაზე მეტად და ანუ ადგილები აქვს, აი ესეთი ადგილები, რაც იქ ვერ ნახულობ მაგალითად. ძალიან ნოსტალგია იყო, რომ ჩამოვედი, ანუ გამახსენდა ბავშვობა, ბევრი რაღაცა და რავი, აი ყველაფერი მომწონს, მაგრამ ყველაზე ძალიან ოჯახი და აი როგორ გამოიყურება თვითონ საქართველო. ამერიკაში არ გძნობ რო სახში ვარ. ამერიკაში, ანუ ჩემი კარიერისთვის სადაც მჭირდება მაგ დროს რო ვიყო, მანდ ვარ და ეგრე ვფიქრობ. სახში უფრო აქ ვარ, იმიტომ რომ ოჯახი აქ მაქვს და ეს მემორიები და ეს ნოსტალგია, ასეც ქვია, აქ მაქვს უფრო. და ანუ საქართველო არის ჩემი სახლი. მუსიკით დავინტერესდი 14 წლის რო ვიყავი, ჩავიწერე ჩემი პირველი სიმღერა და მომეწონა, ანუ ჩემი ხმა და ყველაფერი და მაგის მერე სერიოზულად მივდექი. ჰამლეტ განაშვილი, როგორც ანუ აქ საქართველოში ანუ voice of georges ეძახიან, ანუ ბაბუათ მეთვლება, მაგრამ რა თქმა უნდა მაქინდან არ, ანუ ჩემი ნიჭი არ მოდის, ანუ მე სხვანაირი მუსიკას ვაკეთებ. ბავშვობაში სულ ლექსებს წერდი და ანუ მაქიდან ვიპოვე მიმართულება, ანუ ხელოვნების და თავიდან რეპით დავიწყე, მაგრამ მე რავი მივხვდი რა, რაცა ხმა მქონდა კარგი და მაშინ მე ეს რეპი სიმღერად გამოვიყენე. კარგად სწავლობდი, მაგრამ ანუ ვიცოდი რომ ეს მინდოდა. და სკოლაში ანუ რო შობლები გამეხარებინა, ერთი წელი დავამთავრე სკოლაში, მაგრამ მე ანუ ლეიბლთან მოვაწერე ხელი და მაგ დროს გამოვედი სწავლიდან, მაგრამ ბიზნესზე ვისწავლე ბევრი რაღაცა, მაგრამ ანუ უფრო ჩემი პრაქტიკით ვისწავლე ყველაფერი, რაც ვისწავლე. კარგი მუსიკის შექმნას რა სჭირდება? კარგი პროდიუსერი, მაქიდან იწყება ყველაფერი, ანუ პროდიუსერი, ანუ ხმა. ყველაზე კაი მუსიკა იმ მომენტით ხდება, ანუ რა ხდება მაგ მომენტში, შეიძლება ანუ ესე ვლაპარაკობდეთ და ანუ სტუდიაში ვიყო და უცბად ანუ იდეა მომივიდეს, რაზეც დავწერო და ანუ ყველაფერი მომენტზე არის. ჩემი მუსიკა ძირითადად ანუ ჩემ ცხოვრებაზე არის და ანუ აი უფრო ანუ generation z-ზე რა, ანუ როგორ ყველანაირი ემოცია, რასაც გძნობთ, ანუ ჩემი ასაკის, ანუ უფრო დიდი ადამიანები ან პატარა, მაგ ემოციებზე ანუ ვაკეთებ მუსიკას, ანუ სუძეც, კარგზეც და ყველაფერზე. ანუ ყველაფერი გულიდან მოდის და ანუ ნამდვილი ისტორიებიდან, რაც მოხდა ჩემ ცხოვრებაში. რატომ GIO MANI? იმიტომ რომ ანუ ჩემი თავი გიორგი არის სხვა ადამიანი და ჩემი მომღერალი ვარ, ეგ სხვა ადამიანი ვარ, ეგრე უყურებ რა, რომ ანუ ჩაულებრივად მომეპყრონ ხალხი, როცა ანუ ჩემ სახელს მეძახიან და რაღაცა, და როცა მუსიკაზე არის, ბიზნესზე არის ყველაფერი. ვერ
200000 ნახვას გაცდა შენი ახალი სინგლი შეიძლება ითქვას. არ ველოდებოდი რომ ანუ ამდენ ნომრებს აიღებდა, ანუ მე ძალიან ბევრ სიმღერებს ვიწერ, ანუ აი ყოველ წელს ერთი 500 სიმღერას მაინც ვიწერ ხოლმე რა. და იქიდან ანუ შეიძლება 10 გამოუშვა. და ეგ ანუ მეგობრებს ვასმენინებ ხოლმე, ანუ ჩემ სიმღერებს რაღაცას და ეგ ძალიან მოეწონათ ყველას. მე გამოუშვიდა, რავი, კაი რეაქცია მიიღო, მე ანუ live concerts chawatare da qualas moezona. It is dedication defensively. It's a tough night for Steph. He anticipates and sometimes he beats curl to the spot. America itveva rogorc popis kveqanat, aseve sportis mkhri NBA da kaladburti matvis susva garemo da susva levelia sheileva itkvas. Tu kharnan popi NBA-is tamashebze da rogoria ro mogviqo ik qopna. აა ბევრ თამაშებზე ვარ ნამყოფი, ერთი 5-6 თამაშზე მაინც ყოველ წელს დავდივარ ხოლმე. ზაზაფაჩულიას თამაშებზეც ვარ ნამყოფი. და რავი, მაგარი ექსპერიენსი არის რა, ანუ არ ვიცი როგორ გითხრა, ძალიან მაგარი არის. ეს ტელევიზორში მაგრამ შენ თვალ წინ არის. როდის ბრუნდები ამერიკაში და სამომავლო გეგმებზეც ორი სიტყვით რა გითხრა? ამერიკაში მალე ბრუნდები ერთ ორ კვირაში და ბრუნდები და ეხლა ანუ ბევრი მუსიკა მაქვს ჩაწერილი ძალიან, რა თქმა უნდა გამოუშვებ და ანუ კლიპებს ვიღებ უფრო და ანუ ვიზუალურად რომ რეპრეზენტაცია გავაკეთო ჩემი მუსიკის, მაგაზე მაქვს კონცენტრაცია ეხლა. მთავარი მიზანი არის რომ ანუ გავხდე ყველაზე დიდი მომღერალი მსოფლიოში, რაც შემიძლია და რაც შეიძლება რომ გახდეს ადამიანი და ანუ საუკუნეები რომ ისე დამიმახსოვრონ ხალხმა ჩემი მუსიკის და როგორი ადამიანი ვიყავი. მაგითი.